მე თუ ვკითხავთ აშკარად რეპრესირებული და მე თუ ვკითხავთ აი უსინდისოდ ესე თქვა და ბლოკირებული პარტიის ლიდერი გახლავთ ბატონი დავითი და რა ვიცი აი დათო ახლა პრინციპში ახლა დღეს ეს ვინმე ზარქო არის იქა მე მახსოვს საკრებლოში ეს კაცი და არაფრის გამკეთებელი მართლა და რაღაცა ეს საზიზღრა და ცუდად მოიქს არა კაცური არის რომ არაფერი არ გაუკეთებიო მე არ ვიცი ამ ზარქოას რა ქვია რა ქართული ოცნე მამკაცმა დაშალა ჩვენში რო დარჩეს და ძალიან ბევრი და ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცებია გაკეთებული და არ არის ეს კაცურია ეს აი კაცობაშიც კი ცუდად იქცევი არა არა იცი რა არის როგორ ჩანს კალადის ხელის ბიჭებზე და წელსქვევით ბიჭებზე აღარ ვილაპარაკო. აი როგორ ჩანს მართლა რაღაც არის შიდა ისენი აქვს რომ დავალებებია. კალადის მოუწევს ციხეში წასვლა მაინც ყველა ვარიანტში და ვინც მაგას ყველაფერს უправებდა აი რა თქმა უნდა არ გავიკეთებია იმიტომ რომ კალაძია მართალია ვეთანხმები არაფერი არ გამიკეთებია იმიტომ რომ კალაძი თავის ადგილზე როზის და დანაშაული მაქვს პირიქით ჩადენილი რომ მაგის არჩევნებზე დავრბოდი და ვიძახტი ხმამიეცით მეთქი კალაძი რატო დადიოდეთ აა მაგრამ მაშინ ქართული ოცნების წევრი ვიყავით და ზოგადად ნავოდკა იყო ხო და მეორე არა არა ნუ ეხო ეყრიდა მაშინ კიდე არ იყო ესე გამშღავნებული რომ რამდენად არაკომპეტენტური და არა ნორმა არა ქალაქისთვის რო იტყვიან მოსარგები მერი იქნებოდა მაშინ გვეგონა რომ რეალურად რაღაც გარკვეულწილად უფრო მეტი პოლიტიკური ამბიცია ექნებოდა მაგრამ პატარა ვაჭრუკანა გამოდგა რომელიც ფულის კეთებაზეა გადასული და ქვეყანას საკუთარ თავზე ირგებს ამ ქალაქს და რეალურად ვერ გძნობს და აი ეგეთი ხალხი მოაგროვა იმ საკრებულოშიც რეალურად რო არის არის ზარქვა ვინ არც მაინტერესებს არის რამიშულობა აქ ეხა ერთი ვიცი რომ მაგას უწევდა წინა მოწევაში შესვლა. ოი, ხო, რაღაცა მახსოვს. ხო, კალაძის გუნდის წევრი, ხო, არ შემოუშვეს და ეხლა შემოუშვეს, როგორც იქნა აისრულა, ეტყობა ოცნება ქონდა პატარა ბიჭია და უხარი ეტყობა დეპუტატობა. არა, რა არ მომწონს, იცი, ეხლა დღეს ლევან ხაბეიშვილმა თქვა და სწორი თქვა. 50 დღე არის გაჩერებულია ტრანსპორტი. ამ სატრანსპორტო გაერთიანების უფროს ხელფასზე რატო ეძლევა? მე არ ვიცოდი, იცი, 4600 ლარი ქონია ხელფასზე. ამ შევლები ყოლია 3 კაზე 4000 ლარს იღებენ. რაში კაცო? აი მართა მიყვი რაში? ვინ რაში იღებს დღეს ამ ხელა ბიუროკრატია რო არის ამ ქვეყანაში და ყველაფერი რო დისტანციურზეა გადასული, ყველაფერი რო შემცირებულია, ყველაფერი რო გაჩერებულია. რატო იღებენ, ხო? მეური კითხვა არსებობს, მაგრამ ამაზე რეალური პასუხი არა აქვს, იმიტომ რომ ეს ის ხალხია, რომელიც ناقიდია, მოდით ესე რომ ვთქვა რა, გვარგულია. ამ ბევრია ناقიდი და გაყიდული და და მაგითო ვიძახი, ახლა ქართულ ოცნებას, აბა იდეურად ვინ შეუერთდა? როგორ წარმო ახლა როგორ შეიძლება ქართულ ოცნებას 17-ში, 18-ში და 19-ში შეუერთდა იდეურად რა? 12-ში, 13-ში, 14-ში ეწინა ამდეგებოდა. დათო ქართული ოცნება აღარ მაინტერესებს, მე მგონი მომაკვდავი პარტია, მაგრამ მე რაზე ვარ, იცი გაბრაზებული. 10-ის 20 წუთზე დღეს წავედი რომ გდანიდან იქედან მომყავს მე ჩემი ნუ განაწილებული ყავს ძოლეს 10-ის 20 წუთზე რომ წავედი ესე იგი თემაზე რა ქვია მოიცადეთ ხო 40 წუთი იქეთ მომდი საათ ნახევარი აქეთ მომდის 3 საათს კარგავ დათო ყოველ დღე მარტო მოყანაში ერთი რამე არ გაგმოდა სხვა რამეს ვიტყვი რა ფული არ დევს ბიუჯეტში შეხედეთ რა სატრანსპორტო მიმართულებით ფული არის შემცირებული. ხო, უხტი, გადაუხტის ხალხი ამ ავტობუსებს. არა, არა, სხვა რამეს ვიძახი. უბრალოდ შეხედეთ. აა, საწავი და მომსახურება. საწავი და მომსახურება. მაგრამ მე გეუბნებოდით აქ რომ ეგ ფული არ უდევთ მაგათ შემცირებული რაოდენობა. ესე უნდა. აი, კრედიტი მერე კაცო. არა, არა, ეს ბიუჯეტში გაწერილი თანხები არის, მოდი წიგნები. დაკარგულია ეს თანხები. არა, იცით რა, ესენი ართულია რომ მათ ამათთვის ხო პოლიტიკური რისკის შემცველია. ანუ ესენი ხო ბიუჯეტს ხალხზე კი არ არის გებენ კაცო ესენი არ გებენ საკუთარ ინტერესებზე საკუთარი პროექტი რომელი დააპროექტონ იმას აფინანსებენ რა მათ მოუტანს პიარს ეხლა როდესაც გამოდიან ხოლმე და იძახიან პიარზე რამდენს ხარჯავს ჩვენი მერი ეგრეთ წოდებული ანუ აქიდან გამომდინარე ეს ხო მეორე საკითხებია და ის რაც ხალხს ჭირდება რომ გადაადგილება ქონდეს ჭირდება რა არ თქვა რა გასაბით რა როგორც ახლა შენ ეკონომიკაში კარგად ერკვე აი სტატისტიკა არსებობს ხალხო და არ ვაზვიადებ გულწრფელად გეუბნები ჯერ ერთი 30%-ით მოიმატა მანქანების გასვლამ ყოველდღიურად. აი 30% ეს არის აი ავტობუსებით, ვინც დადიოდა დღო, ეს მანქანის მეპატრონე, ძალიან ბევრი მარშრუტები და ავტობუსებით მიდიოდა სამსახურში. სულ ყველა გადაშდა და გადაიჭედა სასაცობები, ამიტომ არის. მეორე დათო, სტატისტიკა არის საშუალო ძალიან საინტერესო.
10 მანქანიდან 7 მანქანაში ერთი კაცი ის ძღოლი თუ მივიდეს ა პუნქტიდან ბ პუნქტზე 30 ისა გოდიში 10 მანქანა რო დააყენ 50 მეტრა მაინც სასობები ამიტომ 7 კაცი გადადის 50 მეტრი არა მე ყველაზე მთავარი რაც არის კაცო გარკვეული წილია დროის მე პირდაპირ გეტყვით რომ ამ დროს უნდა შეასწროს სახლში კაცო ხო გინდა არ გინდა ყველას ერთდროულად უწევს სახლისკენ დაძრა თქვენ დააკვირდით ქალაქის ცენტრიდან გარე უბნებისკენ რა სასობებია კატასტროფული რო დაიწყება 5 საათიდან რატო იმიტომ რომ ხალხი ცენტრიდან გადის სახლებისკენ და გარშემო კიდე თბილისის გარშემო რაიონებში. ასე ძალიან საინტერესო ხა მე ორი თვეა მე დამყავს გდანის მემართულება და რას დაუკვირდი იცი? აი საბურთალოდან ძალიან ბევრი დადის გდანში სამუშაო და მე იქ ძალიან ბევრი მაღაზიები არა სადაც თანამშრომლებს ველოდები ხო გამოველაპარაკე. სულ ყველა ცხოვრობს საბურთალოზე. ძალიან მომგებიანი ყოფილა ეგა პატარა მაღაზიების შექმნა. და გდანში აი 2-3 კორპუსია, 3-4 ისა პატარა მაღაზიები. აქედან საბურთალოდან დადის იქ ხალხი და მუშაობს. მოგეთ ბატონო დავით, ჩვენ თან საერთოდ ერთი რაღაცა არის, რომ რეალურად ჩვენ რასაც უყურებთ, დავანგრიეთ ქვეყანა, მოდით პირდაპირ ვთქვათ. და ამ ქვეყნის რატო ყველაფერს თავი დავანოთ, რო გაიხსნება რა? ის ადამიანები ხო პრობლემებით დადგებიან. იმას ხო დათო აი მაპატი ეწავს, აი ფაქტზე. ეგერ არის პროჟექტორი, ძლივს ბრუტავს. ერთი გოგო არის, ეგ არის ოსი გოგო, ძალიან კარგი ინჟინერია რა, მე ისა ელექტრიკი არის. მაგის გარდა ვერავინ ვერ აკეთებს, მას აქვს ჩამოტანილი ეს ისერი, ლედი ისენი რა და ელიავას ბაზრობაზე მუშაობდა და გაჩერებულია ელიავას ბაზრობა. ველოდები როდის ამუშავდება, რომ მიუტანო და გავაკეთო. ძალიან ბევრი, იცი აი საინჟინრო რაღაც გასარემონტებლები ხო? მაგრამ მე სხვა რამე მინდა თქვა. არა, ამუშავდება რაღაცები, ამუშავდება. მე სხვა რამე მინდა თქვა, ბატონო დავით, რას ეს ეხა ლედ ნატურის გარემონტება და ეგეთი ფექსასმის პროჟექტორი, რა საქმე? სხვა რამეს გეორგი ფექსასმის გარემონტება და ესეთი რამე ამუშავდება. მაგრამ იმას რას მიჩის? არა, ერთავს რა, მანქანის ნაწილები, კაცო. გასარემონტებლები. გავიგე ეს. ხო, ქუთაისის ქუჩაზე გადი. მანქანებში ზია თურამე გაგაცნობთ დავით პრობლემა გლობალურია უფრო დიდია რომელზედაც აი ესე რომ ვაპატარავებთ ჩვენ მე ამას ვიძახთი თავის დროზე როდესაც ვეწინააღმდეგებოდი ჩაკეტოს ო ზღაჭურის არ ვიყავი მომხრე ყველა თვითონ რომ რაღაცა ის ვიყავი ეხლა რატო ვიძახი აი ამ სამი ექიმის წინაშე უნდა აღიძრას სისხლის სამართლის საქმე იმიტომ რომ ესეთი დანაშაული რაც ამათმა საკუთარი პირადი გამდიდრებისათვის რაც ქვეყანას ადამიანებს ზიანი და ზარალი მიაყენეს როდესაც ეხლა იმას რა ადამიანები ნაკლებად ურთიერთობაში არის ან დღეს რო ურთიერთობები არის ესეთი ურთიერთობები სად არის უკვე ყველამ ყველაფერი ფეხებზე დაიკიდა ანუ ყველაფრის გაუბრალოება მოხდა რეალურად ჩვენ ხო საერთოდ აღარაფერს აღარ უყურებთ აღარაფერს აღარ უწევთ ანგარიშს და იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ ხედავთ რომ ჩვენს უკან აღარაფერი აღარ დარჩა ის რასაც უნდა ადამიანი უფრთხილდებოდე იმას აღარ აქვს პერსპექტივა ანუ რა გამოვიდა ჩვენ ყოველთვის საშუალო ფენა ამ ქვეყანაში იყოს სტაბილურობის გარანტი შე როდესაც კლავ სტაბილურობის გარანტს ანუ საშუალო ფენას შენ ქვეყანას მიაქანებ ქაოსისკენ. სულ რო გაიძახიან ამ რევოლუცია, რევოლუციას კაცო, როდესაც არის საშუალო ფენა, კმაყოფილი ცხოვრებით, ვერასოდეს შენ იქ რევოლუციას ვერ გამოიწვი, იმიტომ რომ ეს ადამიანები თავისი გავლენებით მოქმედებენ და ისეთ ცხოვრებას ალაგებენ ქვეყანაში, რომ იქ რევოლუციური მუხტი ვერასოდეს ვერ ჩამოყალიბდება. მაგრამ როდესაც შენ ამ ადამიანებს რაც წლების განმავლობაში ღამენ ათენებით აი მსესხების დაფარვით, მომსახურებით, აღებით, განვითარების პერსპექტივით, არა, განვითარების პერსპექტივით, ნაშრომით, როდესაც შენ ამას უუფასურებ, ყველაფერს აკარგიებ და გინდა აბსოლუტურად ყველაფერი გარკვეულ აი თეთრებში ჩაიგდო, იმიტომ რომ ამ ქონებას ფასი აღარ ექნება. ეხლა როდესაც ჩვენ რესტორნებზე ვლაპარაკობთ, როდესაც ჩვენ სასტუმროებზე ვლაპარაკობთ, ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ როგორი მდგომარეობაა, ხო? რესტორანი გათვლილი იყო ადგილობრივ მოსახლეობას, იმიტომ რომ მას და 10 მილიონამდე ტურისტი. ანუ შარშან ჩამოვიდა 500,000. ანუ 20-ჯერ ნაკლები. ესე იგი, გამოდის 85% იყო თვითონ ვეიძახიან 100%-დან. ანუ ზუსტად აი ამ ლოგიკით რომ მიუდგეთ. თან მით უმეტეს ეხა რო ჩამოდიან. 8 დღე ეს ადამიანები უნდა იყვნენ კარანტინში. ანუ გამოდის რომ რეალურად შენ არ აძლევ ამ ადამიანებს საშუალებას ფულის დახარჯვისას, ხო? ისინი
ფულს ხარჯავენ ზუსტად იმ მიმართულებით, სადაც სახელმწიფოს აქვს რო იტყვიან ჯიბეები გაკეთებული თავისი. ანუ თავისი კვება, რომლის ორგანიზებას უკეთებენ იმ სასტუმროებს, სადაც თვითონ აქვს განაწილებული ეს კარანტინები თუ რაც აქვს მოწყობილი და რეალურად ვინც თავის თავს თვითონ ირჩენდა, იმ ადამიანებს აბსოლუტურად წაართვეს პერსპექტივა. Da rodesats ekhla es khalkhi gaixteba restoranebi ikneba tu sastumroebi ikneba 10 milionamde chven ramdeni tslis ganmalobashi mivdiodit anu sadari is programa romelis ekhla am samushao adgilebis gadarchenis mekhanis shetavazebs es khalkhi kho dasakmebuli iqo anu romts gaixsneba es gaxsnili dges kai daketili ari realurat gadasakhats naklebs ixtis imas naklebs ixtis nu komunalurs vidzakhi imas აი რესტორანი მაგალითად. ავიღოთ რა, რომელიც დაკეტილია ამდენი ხნია, რო გაიხსნება, ყოველდღე ხომ უნდა იყიდოს ახალი პროდუქტი. კლიენტი რო არ შევა, ეს პროდუქტი ხომ უნდა ყაროს. ნუ იქ რაღაც კოეფიციენტები აქვს, მაგრამ მინიმალურის შეტანი დაიწყებენ. არა, ერთწუთს რა, და თქვენ რო შეხვალთ რესტორანში, ერთწუთს. და როდესაც ადგილობრივ მოსახლეობას ფული არ აქვს. ხო, ხო, ესე არა პრობლემა. ტურისტი არ არის და ფული არ აქვს. რაც არ უნდა მინიმალური შეიტანო, ეხა იმ რესტორანში რატო შეხვალ შე რომელიც გაათვლილი ანუ ყველა ბიზნესის დაქოქვა სჭირდება გარკვეული წლები გარკვეული ტენდენცია გარკვეული პროგრა ანუ ამ მიმართულებით თქვენ გახსოვთ ტურისტთან მიმართულებით იდებოდა ფული იკეთებოდა რეკლამები ინიშნებოდა თვითფრინავები იაფი აფსუს ასუბსიდირებდნენ იმაშებოდნენ იყო ამაზე გარკვეულად რატო ეროვნული კომპანია არა რატო უცხოური კომპანია სულ იყო ამაზე კამათი და დავა იმიტომ რომ საკმაოდ სერიოზული ფული იხარჯებოდა ამ მიმართულებით ასეულობით მილიონი იხარჯებოდა ეხა დღეს შენ ქვეყანას როდესაც ამის გენერირების საშუალება აღარ აქვს შენ მხოლოდ და მხოლოდ გადასული ხარ რაღაც გაუგებარ სუბსიდირებებზე პროცენტების რომელიც გაურკვეველია რატო თუ სასტუმრო არ მუშაობს და დაკეტილია იმას 70%-ს და 50% პროცენტს სესხის პროცენტს რო დაუსუბსიდირებ ის 50 რითი უნდა გადაიხადოს გამაგებია დაკეტილმა სასტუმრო ანუ გამოდის რომ საკუთარი ფინანსური ჯგუფების ინტერესებიდან გამომდინარე რა სქემები სამათვა ან იპოთეკური სესხების პროცენტის დაფინანსება რო დაიწყეს. სისულელეა ესეც. დიდი ბოდიში რა. სისულელე კი არ არის, ამას ბოროტება ქვია რა. დეკემბრის ბოლოს იყო ანგარიში იმაში, ATV-ზე იყო, ეს თუ უყურებ გადაცემას რა, ისა ისრაელ ზანიჯელიო. ის გამოვიდა ერთი სავა არის, ყოფილი ჟურნალისტი და დეპუტატი არის კნესეტის. მან თქვა რომ კიო 10 თვეო საერთოდ არ ვიხდითო იპოთეკურ სესხზე ფულსაო, მაგრამ ორი თვე რა დააშავა, ის ორი თვეს მოგვიმატოსო თავრო მამაო. ცირ არის ეს ის არა ვქენ ზან უცნაური კანტორა ეროვნული ბანკი ეროვნული ბანკი ჩვენ არაო ეხა მოდით მარტივად შევხედოთ რა რეალურად ქვეყანაში სადაც ეკონომიკა ძირითადად მომართული იყო უცხოელ ინვესტორზე ჩვენ ორიენტირებული ვიყავით მაგრამ უცხოელ ინვესტორზე მთავარი ინვესტორი აქ არის უცხოელ ინვესტორი და მეორე ეკონომიკაში ინვესტიცია სახორცლებს და სახელმწიფო ბიუჯეტი. დღეს სახელმწიფო ბიუჯეტში ეს ფული არ არის პრაქტიკულად შემცირებულია. ძირითადად არის სუ სოციალურ პროგრამებზე გაწერილი, რომელსაც არ ასრულებენ და იქაც სქემებია, ყველაფერი გაზრდილია, რომ მოპარვა მოხდეს, ანუ ის დახმარება რაც მოდის. ახლა მარტივი კითხვა მაქვს მე. როდესაც შენ ქვეყანაში ხარ ეროვნული ბანკი და უყურებ რომ ფულს რეზერვს ისი გულსაც აჩერებდი რომ ინვესტორი რო შემოვიდო და ჯერ ესეთი ინვესტორის სტატუსი ვერ განსაზღვრეთ რომ ნებისმიერ სპეკულანტს ინვესტორს რო ეძახით ვინც ფულს შემოიტანს ანუ ინვესტორი ჩინეთში არის ის ვინც თანამედროვე ტექნოლოგიების შედის ვინც სამუშაო ადგილებს ქმნის და მოგების გატანისუფლება აქ შემოვლენ თავრობასთან გარიგდებიან იმას იყიდიან აქ ერთადერთი რეალური კლასიკური ინვესტორი არის ბრიტიშ პეტროლიუმი რომელმაც თანამედროვე ტექნოლოგიების მილი გააკეთა შექმნა სამუშაო ადგილები და მუდმივად ექნება ქვეყანა შემოსავალი აი ინვესტორი ესეც ინვესტორია და ის რომელიც შემოდის სპეკულაციურად მიწას ყიდულობს მერე აძვირებს და თავის ერთი ინვესტორი შემოდიოდა და გახსოვთ თქვენ მიწებზე რა ხდებოდა ხო შემოვიდოდა ვიღაცა იყიდი და მერე თავისივე დაყობდა ამ პატარ-პატარა მიწებად და მერე შემოყავდა ზოგი ინდოელი იყო ზოგი ირანელი იყო ზოგი ამიტომ აქედან ეს ინვესტორი არ არის. ეს არ არის ინვესტორი აბსოლუტურად. ეს არის სპეკულიანტი, ჩვეულებრივად, რომელიც აბსოლუტურად სხვანაირად უნდა იბეგრებოდეს, სხვანაირად უნდა ხდებოდეს მათთან მიმართებაში და არა გაფეთიშება, მაგრამ თავი რა არის ციფრი, რომ რა თანხა შემოვიდა. ამის მიხედვით, არა რატო ვიძახი ხა? ეროვნული ბანკი, რომელიც აი ამ სპეკულიანტების გულისთვის არეზერვებდა ფულს, რომ ამათ პრობლემა არ შექმნოდათ იმ ინვესტიციის გატანა თუ ჩვენთან ხო ორიენტირი რაზე იყო ყოველთვის?
იქ იმდენი ფული უნდა ყოფილიყო, რომ აქ 3-4 თვიანი პრობლემა არ ყოფილიყო და ერთადერთი რასაც იმაშობოდნენ აი ეს ინტერვენციებს ვახორცებდა და მეორე ვის ეკონომიკას ვაფინანსებს საერთოდ წარმოუდგენელია. არა, იმ ფასიანი ქაღალდებს, როდესაც ვკიდულობ სხვა სხვა ქვეყნებისას, ხო ჩვენ ეკონომიკას ვაკლებთ, სხვა სხვა ეკონომიკას ვდებთ. ეხლა მე მარტივი კითხვა მაქვს. შენ რო ეროვნული ბანკი ხარ დღეს? შუამავლების გარეშე პროგრამას რატო არ იმუშავებ? რასაც აკეთებს ყველა ცივილიზებული სამყარო, ხო? შენ არა გაქვს, არა? ანუ შენ უნდა გახდე მთავარი ინვესტორი დღეს სამუშაო ადგილების წარმოების დაფინანსება და აი ამ სამუშაო ადგილების აღდგენის მთავარი ინვესტორი დღეს უნდა იყოს ეროვნული ბანკი. მისი აქტივები როიწყა, მისი რეზერვი უნდა იყოს საკუთარი სამუშაო ადგილების დაკრედიტების რესურსი. ანუ რომელიც მას პროდუქტ შეუქმნის და მოუტას. მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ გვყავს ყველგან შუამავალი. ეროვნულ ბანკს არ შეუძლია პირდაპირ. ჩვენ ვიცით, რომ ეხლა დღეს დახმარებები როცა ჭირდება, აღარ არის ამერიკაშიდაც კი. სადაც ჭირდათ, ხო ვიცი. შექმნეს 11 კომპანია პირდაპირ ტრამპის პირობებში, რაც მოხდა და ფედერალური სარეზერვო სისტემა ამ კომპანია, ანუ რეალურ სექტორს ადრევდა ფულს, არა ბანკებს. ჩვენთან ნახეთ, რა არის შუამავალი არის ყველა პროგრამაში ბანკი. რატო? ის ბანკი შუა ისე ის ბანკი შუამავლობას უფრო ფულს ხო არ მოიიკლებს, არა? თქვენ შეხედეთ რა ხდება ეხლა. მარტივი რაღაც არის. ადამიანებს უდგათ სალარო აპარატები. აი ზოგს TBC ბანკი, ზოგს საქართველოს სხვადასხვა ბანკები, სხვა ის სადაც რომ მიდიხარ. დახურული არის. წარმოება არ მუშობს. 50 ლარს ახტევიებენ ყველას. აი რაში შედალოცვილო არ ემსახურები, იმიტომ რომ უდგას ეს რათანხებია, აბა გადათვალეთ ერთი. ო, ბევრი. ანუ ამას სახელმწიფო არ აკონტროლებს. ამას სახელმწიფო არ უყურებს. ანუ მომსახურებები ისინი ყველაფერი, ანუ გამოდის რომ რეალურად ჩვენ ქვეყანაში არ გამოვაცხადეთ ფორსმაჟორული სიტუაცია. შევქმენით, გავანადგურეთ, ფორსმაჟორამდე მივიყვანეთ, მაგრამ არ გამოვაცხადეთ. იმიტომ რომ მათ არ დაკარგონ და მათ არ იზარონ, იმიტომ რომ სისტემა ხო შეკრულია და ყველაფერი მათთან მიდის რა. რა უნდა გააკეთო? ამაზე არავინ არ ლაპარაკობს. ვითხარი და თუ აი დღეს როდესაც შესაძლებელი არ არის რაღაცეები. დღეს როდესაც შენ გინდა ეკონომიკა დაქოქო, ხო? აი წამოგვესწრო ეხლა საკმაოდ ისეთი ნიშანდობლივი განცხადება, რომელიც ძალიან ძიმე მოვლენების წინასწარმეტყველი არის სოფლიოს მასშტაბით. როდესაც რომის პაპი გამოდის, აი ეს გავე ხო დეკემბერში რო იყო. არა, დეკემბერში არა, მან განცხადება ეხა გააკეთა, მაგრამ დეკემბერში გააფორმეს ფონდთან ინკლუზიურ BlackRock-თან გააფორმეს ხელშეკრულება, 10 ტრილიონ ნახევრიანი ფონდი გააკეთეს ინკლუზიური კაპიტალიზმის. აი ხა ნახეთ, დავოსის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმია და რომის პაპი ამ ფონზე რა განცხადებას აკეთებს, რომ კერძო საკუთრება არ მიესალმება ქრისტიანობაო და ქრისტიანობის მიერ წახა. ანუ ეს არ არის სასაცილოს მე აღარ. პოპულიზმია ეს არის. არა, პოპულიზმი კი არ არის, ბატონო. უბრალოდ ხალხის მოგება უნდა. ჩვენ თავარი ფუნდამენტი, ჩვენი წყობის, ჩვენი არსებობის იმ რა ვითაც ეს არის საკუთრების უფლება. ანუ საკუთრებას ეძახია რომ ეს არის თურმე კონფლიქტების კერა. ანუ სერიოზული პრობლემა ყოფილა. ანუ თურმე მთელი ჩვენი უბედურებები მოდის საკუთრებიდან. ამას იძახის სოფლიო ეკონომიკის ფორუმის პირობებში, როდესაც მიმდინარეობს და როდესაც მისი ხელმძღვანელი ზაფხულში წიგს წერს, რომ დიდი გადატვირთვა უნდა მოხდესო და რეალურად ქაღალდის ფული უნდა გაქრესო. ანუ ჩვენ ნელ-ნელა მიგვერეკებიან სხვა მიმართულებით და ცენტრალიზებული დაგეგმის საკითხი. საბჭოთა კავშირი ზუსტად მაგას იძახი, რომ ანუ გამოდის, რომ ის ეკონომიკური კრიზისი, რომელიც დღეს სოფლიოში არის, რომელსაც ვერ ძლევენ ვერანაირად და ის ღრმავდება ყოველდღიურად სულ უფრო და უფრო და ბაიდენის პირველი სიტყვები რაც რა იყო? მემარცხელი არა. არა, რა იყო? კრიზისი მოდისო, კაცო, არჩევნების წინ ხო ყველა ის ებძოდა კრიზისს. მოვიდა ეს და მისი განცხადება პრესამსახურის ფსაკის, რომელიც გამოიჩინა საერთოდ გენიალური განცხადებებით. კი, ორიგინალური იყო. მან რა უთხრა მეტალურგებს, შემდუღებლებს, მენავთობებს, როდესაც გააუქმეს ეს პროექტები, რომელიც იყო დაწყებული და პრაქტიკულად უკვე 120.000 მაკაცმა სამუშაო დაკარგა. და იმ ლიცენზიების გაუქმებით 180.000-მდე პირველ ორ დღეში, ხო? რა უთხრა? კინო წუწუნებთ, წაი და ახალი სამუშაო მოძებნეთ. ანუ ესე იგი გამოდის, რომ აბსოლუტურად რაღაცა გაუგებარი იმისკენ მივდიათ. ანუ გამოდის, რომ დღეს ჩვენ სადაც არ უნდა გავიხედოთ, ხო, ჩვენ ფუნდამენტალურ უფლება, შრომის უფლება საკმაოდ სერიოზული პრობლემა ექნება. ანუ გამოდის, რომ ხო, საკუთრების უფლებას თუ ვიღაცას გონია
რომის პაპი ეს ვიღაცა განა რომელიმე პრეზიდენტი გონია მაგაზე დიდი ან რაღაცა ძალიან ცდება ხო ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძველი სტრუქტურა რაც კი არსებობს თან დახურული სტრუქტურა რომელსაც ვერასფერს და რასაც ის იმაშება ბანკო დიამბროზიო გახსოვს ვაგისი ბანკია დიახ და სხვათა შორის სულ ახლა ხანს გარდაიცვალა მაგათი ფინანსური იმეების ისა ანუ ბა ძალიან ბევრი კითხვები არსებობს ამ მიმართულებით კაცო და მე მარტივი თემა მაქვს რა დღეს გასარკვევი გავარკვიოთ დრო მაქვს ჩვენ ეკონომიკას გარედან დახმარება რო აღარ უწერია ეს ფაქტია რა შიდა რესურსი თუ არ იქნა გამოყენებული და მთავრობამ ამაზე თუ არ გააკეთა ორიენტირება და თუ არ მიცა აქ შრომის უნარიან ადამიანებს მუშაობის საშუალება და თან ამის ქვეშ პროგრამა თუ არ დაიწერა 30-იანი წლების დიდი დეპრესიის დროს რუზველტი რომ მოვიდა რა პროგრამა იყო დაწერილი ხო ვიღაცას ხო გონია რომ სახელმწიფო დღეს სახელმწიფოს ჩარევის გარეშე ვერავინ ვერ გადარჩება და ვერავინ ფეხზე ვერ დადგება ანუ სასტუმროები იქნება არა სხვა რაღაცას ვიძახი სოციალიზმი რა არის იცი როცა მე საკუთრე ხდები სახელმწიფო და სხვა სარელ, მაგრამ როცა სახელმწიფო ხელს უწყობ, რა თქმა უნდა, პოლიტიკაში ამას პროტექციონიზმი ქვია. ყველანაირად, იმიტომ რომ აი ესეთ დროს უნდა დახუროს საზღვრები, იმიტომ რომ აქ ნაწარმოებ პროდუქციას არსებობის უფლება უნდა მიცე, იმიტომ რომ შენ ვერასოდეს ვერ შექმნ, იმიტომ რომ რადგან და თუ შენი ფული არ გახდება საინვესტიციო ფული, ლარი, ანუ ეროვნული ბანკი ამაზე თუ არ იზრუნებს, რომ სამუშაო ადგილების შესაქმნელად ლარმა იმუშაოს, უკვე და თვითონ იყოს თავარი ინვესტორი და არ ელოდებოდეს სხვაგან და ჩვენ ისთვის დოლარი დარეზერვებული და ევრო იმისათვის რომ აგ დოლარის და ლარის სპეკულიანტმა კარგად იშოვოს ფული კურსების სხვაობაზე რა თქმა უნდა და ის მოიპაროს და იცაიოს. ახლა დრო ცოტა რჩება არ შემიძლია რა კითხვა ახლა ეს შოთალა ვერდაშვილი გახლა ჩვენი სტუმარი. კატასტროფული სიტუაცია აქ ამ ინდუსტრიას რა რესტორატორებს სასტუმროებს ყველაფერს და ცირა არის გახსნან რა ტრანსპორტის გახსნან არ არის სორი როცა აი ესე გულხელ დაკრეფილი თელი ამათი პრობლემა რა არის რო გახსნიან ამ ადამიანებს იქ პერიოდები უნდა შეურჩიო გარკვეულწილად პროგრამა უნდა ესე არ ხდება უბრალოდ გახსნ რო გახსნის რა თავის დღევსება ის ასტუმრო გახსნა და გამოჩდება რა არ არის ბატონო დავით ესე ბრმად მე ამ ადამიანებს რო გაუხსნი მერე სხვა მიახტება და ის მეიჯარე მიახტება და ის ეტყვის რომ იჯარა გადამიხადეო. მაშინ პროგრამა უნდა შეემუშაო იმ მეიჯარესთან რა ისა გაქვს. ქონების გადასახადთან რა პრობლემები არის? აი და ბატონ შოთას დაველაპარაკები ამ ამბავს. იმიტომ რომ მაგრამ თავარი რაც არის ამ ადამიანებს, აი რასაც წეღან ვიძახთი, ფული ჭირდება, საბრუნავი სახსრები ჭირდება, კაცო, რომელიც იქნება სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული, იმიტომ რომ ეს სამუშაო ადგილი საბოლოო ჯამში თუ მოკვდა ბიუჯეტი აღარ შეივსება და შენ რო გეგმა გიწერია და ეს ეკონომიკის მინისტრო გამოდის რომ 6%-იანის დამეკნებო თვლაც არ იციან ელემენტარულად რა დროის და როგორ უნდა გაგეზარდოს შენ თუ ფულს გენერირებას ვერ უკეთებ ადამიანი რესტორანს რო გახსნის მინიმუმ ამდენი ხანი რო გაჩერებული ყავდა ერთი 100,000 ლარის კრედიტი უპროცენტო დასაქოქი არ უნდა მიწე რომ ამ ადამიანმა თუნდაც იმისათვის რომ 5,000 და 3,000 ლარის ჩამოწერა მოახდინოს ყოველდღურად რომ იქ ადამიანი რომ შევა არ მოიწამლოს იმიტომ რომ იმას ყოველდღურად განახლება ჭირდება ყველს რო მიიტანს ადამიანი იყიდის ხორცს რო მიიტანს ხარ შეიძლება სულ საყინულეში და გაშავებული და ის მიიტანს იმიტომ რომ თვალი ჭამს და თვალს პრობლემები არის დათო ეხლა ნუ გარ მომაცდენ აგერ არის ბატონი შოთა და მას აი ამ შეკითხვებს დავუსვა ზოგადად არის ის რასაც სახელმწიფო თუ არ მიხედავს უნდა მიხედოს სახელმწიფო რა თქმა უნდა მარტო ტრანსპორტის გახსნა კი არ არის როდესაც ადამიანი იძახ დღეს ამ ადამიანებს აქ ესეთი შეგრძნება რომ ჩვენ მიგვიშვიდა ჩვენ და ვერ დავდგებით ფეხზე შევხედოთ იმიტომ რომ მაინც უნდა ამუშავდეს დათო არ შეიძლება რა ტრანსპორტი ახლა ტრანსპორტი საერთოდ არავითარ კავშირში არ არის არც ეს ჟანდაცვასთან არც ეს ქვეყანაში არ გაჩერებულა იმის მაგრამ დაემატებიათ ავტობუსები და ისინი მაგრამ ადამიანები მეტი თავისუფლება ყოფილიყო და ახლა თუ ადამიანს სამუშაოს უკეთავ ის გიჟი ხარ ჩარჟეს იმ ავტობუსში და იკატავს კაცო ანუ რეალურად როდესაც ეს ავტობუსები ემსახურებოდა როდესაც მუდმივად სულ რაღაცა იყო ამ ქვეყანაში დაქოქილი ადამიანი მიდიოდა მაღაზიაში გამყიდველი იქ ვიღაცა მიდიოდა ტრანსპორტით ვინც სარგებლობდა ამ ხალხის რაოდენობა შემცირდა ის რაოდენობა ტრანსპორტი რო გამოუშვა ელემენტარულად ისეთი ჭედვა არ იქნება ხო რეალურად შეიძლება სასწობები მანქანები ანუ გამოდის რა გამოვიდა რო გარკვეულ მოჭადებული წრია რა და რა ოპა იმიტომ რომ ისევ და ისევ ის ხო როგორი რაღაცა არის არა შე როდესაც ტრანსპორტით ადამიანი პასუხისგებელი სახში მიყვანაზე დროში შენ ხარ და როცა მანქანით აყავს ადამიანი ის თვითონ არის პასუხისგებელი ანუ რა გამოდის რომ დღეს მანქანით მოძრაობა
სახელმწიფოს ერთ-ერთი შემოსავლიანი ჯარიმებს წერენ, აგზავნიან, იმაშება ეგეცაა. რა თქმა უნდა, შემოსავალს ნახულობენ. ბატონო, ბატონო, აი ამ საუბრისათვის. ტრანსპორტი ხარჯია, მათი ბიუჯეტის შემოწირებელია, იმიტომ რომ იქ როდესაც ნაკლები ინტენსივობი. აი არ ვიცი რა, მე აი ხა მეტროში ადამიანებს ატარებენ, პირდაპირ გეუბნებით, დადის მეტრო მუშაობს, მაგრამ 300 ლარი დააკლეს. ის ადამიანი მაინც დაყავთ. მაგრამ ისეთი ინტენსივობით ხო აღარ დადიხართ, უცო რა მნიშვნელობა აქვს? საგიჟეთია რა. ანუ მეტრო მოძრაობს. აი მე ეკონომიკის მინისტრია შესაძლებელი, ეს ინფრასტრუქტურის მინისტრია შესაძლებელი, ჯანდაცვის მინისტრია. დავა ეხა ცოტა ხანში. მეც გავიგე ხო რომ ისა მოტეხო. თელ კრიზის და თელ იმას დააბრალებენ მაგას და აი რო განტევების ვაცი იქნება გახარია. დათო ვიღლებ ისე. მათი ერთი ლიდერი კრიზის მენეჯერი საბოლოო ჯამში აღმოჩნდება რო ეს ყოფილა ყველაფერში დამნაშავე, იმიტომ რომ მასაჟერები ერთს გეტყვი აგენ, აი ჩემი კომპიუტერში კი გრაფიკოსზე ძალიან საინტერესო ბიჭი. ტრანსპორტი რო არისო ველოსიპედით ვივლიო და ელბაკი იმისი რა ქვია, ლესელიძის დაღმართზე და აი ჯახა მანქანა და ხელი აქვს მოტეხილი და აი ნახევრად პროდუქტიული არის რა და ჯო პრობლემებს უქმნის ხო ტრანსპორტო ქვეყანა. აბა მაშინ ტრანსპორტი საჭირო რა როკი არ მოიგონებდნენ მაგას. ბიჭო საჭირო კი რა აუცილებელია და თუ აი თელი ხალხი თელი ინსტიტუტები მუშაობენ სატრანსპორტო ქსელის განვითარებაზე. ჯანი მუხდება ეს საცობები აღარ დათო აი გეუბნები რა ესე იგი 2 საათ ნახევარი გამაგებია მაშინ რატო დახაზა ეს ქალაქი რატო გაყო რატო აგვი დაგვერია ყველაფერი. პროკურატურის ყვითელიზელია ბუსები დააწერა და რაღაცები საზღრობა არაც და დათო გამიშვი დამიჭერენ. მოედნები რა დაჭდა იცი ეს ბაგრატიონის ზეგლის. რატომ კატასტროფა არ არის რატო? საშინელება დათო. მაგ ავტობუსი რო დაემატება მერე. მადლობა, მადლობა დათო, კარგი მოსაუბრე ხარ და რეკლამაზე გავდივარ და ბატონი შოთა გვეყოლება და მე ვფიქრობ რომ მაინც შანსი აქვს და მათ რო გაახსნევინონ. მოაპოვენ და ქართველები ნიჭიერები ვართ რა, კაი რა დათო. დაგველოდეთ, ეხლავე დაგებრუნდებით.